ამ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ერთ-ერთ კრიპტოსავალუტო ბირჟაზე Bybit-ზე Solana-ს დეპოზიტი Phantom საფულიდან. Bybit-ზე გადავდივართ ჩვენს საფულეში, შემდეგ ვაწვევით funding განყოფილებას, შემდეგ აქ ვირჩევთ Solana-ს, ვაწვევით, შემდეგ ვირჩევთ აი ამ ადგილას deposits, შემდეგ ავირჩევთ Solana-ს ქსელს და აქ გასათვალისწინებელი არის, რომ მინიმალური უნდა იყოს 0.001 Solana დასარიცხი. სხვა შემთხვევაში თუ ამაზე ნაკლებს დავრიცხავთ, ამ შემთხვევაში დავკარგავთ. ამის შემდეგ დავაკოპირებთ, გადავდივართ Phantom-ის საფულეზე, ვაწვევით აი აქ Solana-ს. შემდეგ ვაწვევით გაგზავნას და აი ამ ადგილას ჩავაფეისთებთ ჩვენს მიერ მითითებულ მისამართს. ამ შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ მისამართი გადამოწმდეს კარგად თავიდან ბოლომდე. ვაწვევით შემდეგს. აქედან ვუთითებთ რაოდენობას, რა რაოდენობის სოლანას გვინდა გადავრიცხოთ, მაგალითად ამ რაოდენობის. შემდეგ ვაწვევით next. და შემდეგ ვაწვევით გაგზავნას. ტრანზაქცია წარმატებით განხორციელდა, ჩვენი Solana გადაირიცხა ერთი ანგარიშიდან, კონკრეტულად Phantom-ის საფულიდან Bybit-ის ანგარიშზე და გადავალ Bybit-ის ანგარიშზე და გაჩვენებთ. შევდივართ აი ამ განყოფილებაში. გადავდივართ დეპოზიტებში და აი აქ უნდა გვიჩვენოს ჩვენი დეპოზიტი, მაგრამ ამას სჭირდება 200 დადასტურება, 200 კონფირმაცია. ფანტომიდან მივიღეთ შეტყობინება, რომ უკვე გაიგზავნა. განვაახლოთ ეს გვერდი და გვიჩვენებს, რომ დეპოზიტი წარმატებით განხორციელდა. აქაც შევდივართ ანგარიშზე. და გვაქვს 89 დოლარის და 85 ცენტის სოლანა. ეს ტრანზაქცია წარმატებით დასრულდა, შეგიძლიათ ანალოგიურად გააკეთოთ. ყველას წარმატებას გისურვებთ დროებით. არ ვიცი. განვაახლოთ ეს გვერდი და აი აქ ჩანს. მეც ერთ წუთი. მეც ერთი წუთით ბიჭო. ორი წუთი მინდა სულ. განვაახლოთ ეს გვერდი და გვიჩვენებს, რომ დეპოზიტი კაი, მე იცი ერთი წუთი გეხვეწები რა იქნება..